საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა მოთხოვებით სახელმწიფოს ბიუჯეტის დიდი ოდენობით ქონებრივი დაზიანების ბრალდები თენგიზ მახარაშვილი დააკავა. გამოძიები დადგენილია, რომ თენგიზ მახარაშვილმა სხვადასხვა პირის სახელზე დაარეგისტრირა 8 საწარმო, რომლის სახელითაც თურქეთის რესპუბლიკიდან საქართველოში განხორციელა 3 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სხვადასხვა სახის ხილისა და ბოსტნეულის იმპორტი. გადასახადებისაგან თავის არიდების მიზნით კი დეკლარაციებში მიუთითა ყალბი მონაცემები და თავი არიდა დამატებითი ღირებულების გადახდის გადასახადს. აღნიშნული ქმედებით ბრალდებულმა სახელმწიფო ბიუჯეტს დაკლო 1 მილიონ ლარზე მეტი. თენგიზ მახარაშვილი პასუხისგებაში მიეცა და მას თავისუფლების აღკვეთა 5-დან 8 წლამდე ვადით ემუქრება.